შუა ჯორჯიაში, გავეცანი საერთო უნივერსიტეტის სტენდს, გავეცანი სრულიად თქვენ სამ უნივერსიტეტის პროგრამას, ყველაფერი ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი უნივერსიტეტია, მეც ვაპირებ რომ ჩავაბარო მის ბიზნესის ნახრით და გირჩევთ რომ მოხვიდეთ საერთო უნივერსიტეტში, იმიტომ რომ მართლა სწავლა, პროფესორები, გარემო, ინფრასტრუქტურა, ყველაფერი არის იმისთვის, რომ ჩვენ მართლა ვიყოთ ღირსეული საქართველოს მოქალაქეები. აი აღარ დაუჯეროთ რა. არ ვიცი, ძალიან ემოციურად ვგრძნობ თავს, ვარ ძალიან გაკვირვებული. ანუ არც ვიცოდი რა გათამაშება იყო, რა თამაშდებოდა ამ წამს შემოვედი. ამ წამს შემოვედი საერთოდ და არ ვიცი, აღელვებული და გაკვირვებული და რა თქმა უნდა გახარებული ვარ. არ ვიცი, რა ვიცი, რა უნდა ვთქვა. დიდი მადლობა საქართველოს უნივერსიტეტს ასეთი კარგი პრიზისთვის. პირველ რიგში ვულოცავ გამარჯვებულს, ძალიან მაგარი რაღაც მოხდა მის ცხოვრებაში, ჩემ ცხოვრებაშიც რომ მომხდარიყო არ იქნებოდა ურიგო, 4 წელი უფასოდ. გილოცავ ჩემო კარგო, ბევრი ცოდნა დაგეგროვებინოს და საქართველოს გამოადექი და საერთოდ ყველას გირჩევთ უნივერსიტეტებს ეხება, თეატრალურსაც მათ შორის გირჩევთ რომ მიბაძოთ საქართველოს უნივერსიტეტს და მეტი ესეთი საჩუქრები აკეთოთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაგარი, ეს არის სტიმული, რომ ჩვენთან თაობა გაიზარდოს მეტად ჭკვიანი, მეტად მოტივირებული და მეტად რაღაცა ჯანსაღი აზროვნება.